გამარჯობა, ჩვენ განვაგრძოთ ვიდეო ლექციების ციკლს საერთაშორისო ურთიერთობების შესავალში. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის საერთაშორისო სისტემა და აქტორები. კონკრეტულად ჩვენ ვისაუბრებთ შემდეგ საკითხებზე. გვექნება საუბარი საერთაშორისო სისტემის დეფინიციაზე, ასევე ვისაუბრებთ სისტემური მიდგომის მნიშვნელობაზე საერთაშორისო ურთიერთობებში. Გვექნება საუბარი საერთაშორისო სისტემის სტრუქტურასა და სტაბილურობას შორის არსებულ ურთიერთმიმართებაზე და იმ თეორიებზე, რომელიც ამ კუთხით არსებობს დისციპლინაში, და ბოლოს ვისაუბრებთ საერთაშორისო ურთიერთობების აქტორებზე. Რა არის სისტემა, რას ნიშნავს ზოგადად საერთაშორისო სისტემა, როგორ შეიძლება საერთაშორისო სისტემა განმარტოთ? Საერთაშორისო სისტემის განმარტებისას და ზოგადად ამ სისტემური მიდგომებზე საუბრისას, ამოსავალი დებულება, ამოსავალი წერტილი არის თვითონ სისტემის ცნება. აქ მე ვთავაზობთ თქვენ ერთ-ერთ განმარტებას, რომლის თანახმადაც სისტემა ის არის ელემენტთა სიმრავლე, რომლებიც ურთიერთქმედებაში იმყოფებიან ერთმანეთთან და ამ ურთიერთქმედების შედეგად ისინი ქმნიან ერთმთლიანობას. Თუ დავაკვირდებით ამ დეფინიციას, აქ არის რამდენიმე საკვანძო კონცეფცია ამ დეფინიციას ჩადებული. პირველი, ეს არის ფოკუსი ელემენტთა სიმრავლეზე, ანუ ელემენტებზე, ელემენტთა სიმრავლეზე. მეორე, ეს არის ფოკუსი ურთიერთქმედებაზე ამ ელემენტებს შორის. Და მესამე, ეს არის უკვე ურთიერთქმედების შედეგზე, რასაც დეფინიციის თანახმად ქმნის სისტემა. ანუ სისტემა შედგება გარკვეული ელემენტებისგან. სხვადასხვა სისტემებში ეს ელემენტები ბუნებრივი ერთმანეთისგან განსხვავდებიან. ანუ საერთაშორისო სისტემაში ელემენტების თვალსაზრისით შეიძლება განვიხილოთ, როგორც ის აქტორები, რომლებიც განიხილებიან როგორც ელემენტები, ანუ სუბიექტები საერთაშორისო ურთიერთობების. ეს შეიძლება იყოს, შეიძლება იყვნენ სახელმწიფოები, შეიძლება არასახელმწიფოები აქტორები. Და მეორე კომპონენტი ამ დეფინიციის არის ის, რომ ამ სისტემის ელემენტები ერთმანეთთან ურთიერთქმედებაში იმყოფებიან და ამ ურთიერთქმედების შედეგად ისინი ქმნიან ერთმთლიანობას, რომელიც ბუნებრივი არის პროდუქტი მათი ურთიერთქმედების, თუმცა რომელიც ასევე ამ გარკვეულ გავლენას, ზეგავლენას ახდენს მის შემადგენელ ელემენტებზე. ამ ლოგიკით საერთაშორისო სისტემა არის სახელმწიფოთა სისტემა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ პირველ ლექციაზე გვქონდა საუბარი, რომ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები არ არის მხოლოდ კვლევის საგანი, საერთაშორისო ურთიერთობების და სახელმწიფოების მიღმა არსებობენ სხვა სახის აქტორებიც, მაგალითად საერთაშორისო ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ინდივიდები, თუნდაც საერთაშორისო მრავალეროვნული კორპორაციები. რეალურად, მიუხედავად ნებისმიერი მიდგომისა, რომელიც აი ორი ძირითად მიდგომას შორის არსებული განსხვავებისა და თუნდაც უფრო ფართო გაგებაზე ორიენტირებული მიდგომისა, პრინციპში ყველა თანხდება, რომ საერთაშორისო ურთიერთობების ძირითადი აქტორები ესენი არიან სახელმწიფოები. ანუ ამ თვალსაზრისით საერთაშორისო ურთიერთობები, ეს არის სახელმწიფოთა შორისი ინტერაქცია და საერთაშორისო ურთიერთობების უმნიშვნელოვანესი ელემენტი არის სახელმწიფოთა შორის არსებული ურთიერთობები. სწორედ ამავე ლოგიკით საერთაშორისო სისტემაში ძირითადი აქტორები ესენი არიან სახელმწიფოები, ანუ ელემენტები, რომლებიც არიან ერთმანეთთან, მოდიან ერთმანეთთან ინტერაქციაში და ამ ინტერაქციის შედეგად ქმნიან ერთმთლიანობას, ესენი არიან სახელმწიფოები. ამ ლოგიკით საერთაშორისო სისტემა, ეს არის ორ ან მეტ სახელმწიფოს შორის არსებული ინტერაქცია, რომელიც იძენს ერთმთლიანობის, ანუ სისტემის სახეს და შესაბამისად შემდეგში სისტემა ამ ინტერაქციის გზით გავლენას ახდენს უკვე მის შემადგენელ ელემენტებზე. ანუ აქ არის ორი საინტერესო და მნიშვნელოვანი მომენტი. პირველი, რომ ინტერაქციის შედეგად, ანუ სისტემა იქნება, საერთაშორისო სისტემა იქნება სახელმწიფოთა შორის ინტერაქციის საფუძველზე. შესაბამისად სისტემაში სულ მცირე ორი სახელმწიფო უნდა არსებობდეს, იმისათვის რომ სისტემამ არსებობა შეძლოს. და მეორე საინტერესო მომენტი, რომ სახელმწიფოები ამ ინტერაქციის შედეგად ერთმანეთზე ახდენენ ზეგავლენას. ანუ სახელმწიფო, რომ წარმოვიდგინოთ პირობითად სისტემა, რომელიც შედგება
სამი პირობითად ვთქვათ, სამი სახელმწიფოსაგან, სახელმწიფო A, სახელმწიფო B და სახელმწიფო C. Sistemis arsim gomarov tsorod imashi rom AB ai sakhmtsipoebi AB da C ertmanetan interaktsiis shedegat knian saertashoriso sistemas romelits romelits ert imkhriv axtens gavlenas ukve ai am sakhmtsipoeb shoris arsebul interaktsieze anu ertia rom sakhmtsipoebi AB da C ertmanetzi axtenen gavlenas anu ertmanetis მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს ახდენენ გავლენას და მეორეა, როდესაც საერთაშორისო სისტემა, როგორც ერთი მთლიანობა ახდენს გავლენას ცალკე აღებულ სამივე სახელმწიფოზე. Ანუ ამ ლოგიკით სისტემას სახელმწიფოებისგან დამოუკიდებლად ძალუც გავლენა მოახდინოს მის შემადგენელ ელემენტებზე. შესაბამისად, აი მეორე განმარტება, დეფინიცია, რომელიც შემოთავაზებული არის ცნობილი ინგლისელი თეორეტიკოსის ჰედლი ბულის მიერ მის წიგნში ანარქიული საზოგადოება, გამარჯვებს შემდეგში, რომ სახელმწიფოები ერთმანეთთან რეგულარულ ურთიერთობას ამყარებენ და მათ შორის დამყარებული ურთიერთობა საკმარისია იმისათვის, რომ თითოეულის ქცევა მეორე მხედველობაში მიიღოს. სწორედ აი ამ შემთხვევაში არის შესაძლებელი ვისაუბროთ გარკვეული სისტემის არსებობაზე, ანუ საერთაშორისო სახელმწიფოთა შორის სისტემის არსებობაზე. შესაბამისად, საერთაშორისო სისტემა, რომ შევაჯამოთ ეს ჩვენი ძირითადი დაკვირვებები ამ საკითხთან მიმართებაში, საერთაშორისო სისტემა ეს არის სისტემა, სახელმწიფოთა შორის სისტემა, ანუ სახელმწიფოები არიან ძირითადი ელემენტები საერთაშორისო სისტემის, სახელმწიფოები ინტერაქციის შედეგად ქმნიან ერთმთლიანობას, რასაც ქვია სისტემა, და სისტემა შემდეგში უკვე გავლენას ახდენს ინტერაქციის ხასიათსა და თავისებურებებზე, სახელმწიფოებს შორის არსებული ურთიერთობების ხასიათსა და თავისებურებებზე. მე მანამ გადავიდოდეთ მომდენო საკითხზე, მინდა გირჩიოთ, რომ აუცილებლად გაეცნოთ ჰედლი ბულის წიგნს ანარქიული საზოგადოება, რომელიც არსებობს ფათაშორის ქართულ ენაზეც. ეს წიგნი არის საინტერესო ორი თვალს კუთხით, ორი კუთხით არის განსაკუთრებით საინტერესო. პირველი იმ კუთხით, რომ ჰედლი ბული არის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი საერთაშორისო ურთიერთობების ბრიტანული სკოლის. წიგნი შექმნილია 70-იანი წლების ბოლოს და წიგნი ძალიან კარგად განასახიერებს იმ განსხვავებას, რომელიც არსებობს იმ პერიოდში საერთაშორისო ურთიერთობების ბრიტანულ სამეცნიერო საზოგადოებასა და საერთაშორისო ურთიერთობების ამერიკულ სამეცნიერო საზოგადოებას შორის. პირველ ლექციაზე მე გითხარით თქვენ, რომ როდესაც საუბრობდი ბიჰევიორალისტურ და ტრადიციონალისტურ მიდგომებს შორის დაპირისპირებაზე 50-60-იან წლებში, გითხარით, რომ სწორედ ამერიკული სამეცნიერო საზოგადოება გახდა უფრო მეტად ბიჰევიორალისტური, ვიდრე ვთქვათ ბრიტანული სამეცნიერო საზოგადოება საერთაშორისო ურთიერთობების. და ჰედლი ბულის წიგნი ანარქიული საზოგადოება არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ დარჩა ბრიტანული საერთაშორისო ურთიერთობების სამეცნიერო საზოგადოება ორიენტირებული უფრო ტრადიციულ ისტორიული ფილოსოფიური მიდგომების ერთგული. თუმცა მეორე მხრივაც არის ეს წიგნი საინტერესო და ეს არის სწორედ იმ კუთხით საინტერესო, რომ ჰედლი ბული ამ წიგნში გვთავაზობს საერთაშორისო სისტემისნებასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო დეფინიციებს, ძალიან საინტერესო მსჯელობებს ამ საკითხთან დაკავშირებით და ასევე ის გვთავაზობს საერთაშორისო სისტემის საფუძველზე, საერთაშორისო საზოგადოების არსებობის საკითხზე გარკვეულ ვარაუდებს და მსჯელობებს გამოთქვამს. ანუ ეს წიგნი მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც წიგნი არის ქართულად და ეს ხელმისაწვდომი არის მშობლიურ ენაზე, მე გირჩევთ თითოეულ თქვენთაგანს, რომ მოიძიოთ ილიაუმის ბიბლიოთეკაში და აუცილებლად გაეცნოთ ამ წიგნს, რადგან ეს წიგნი პრინციპში ითვლება კლასიკურ ნაწარმოებად საერთაშორისო ურთიერთობების თეორიების ფარგლებში. რაც შეეხება მომდენო საკითხს, ანუ სისტემური მიდგომის მნიშვნელობა, რატომ არის ზოგადად ეს სისტემური მიდგომა მნიშვნელოვანი საერთაშორისო ურთიერთობებში, როგორც აკადემიურ დისციპლინაში? ამ თვალსაზრისით საინტერესო არის ესეთი, შეიძლება ითქვას, ფილოსოფიური დებატები ატომისტურ, რედუქციონისტური და ჰოლისტურ სისტემური მიდგომის მომხრეებს შორის. ეს არის პრინციპში ორი განსხვავებული მიდგომა ზოგადად სოციალურ მეცნიერებებში და არამხოლოდ სოციალურ მეცნიერებებში. შეიძლება ითქვას, რომ ატომისტური რედუქციონისტური მიდგომა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მეთოდოლოგია არის საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, რომის თანახმადაც ორგანიზმის სხვა არაფერია თუ არა მისი შემადგენელი ელემენტების ჯამი. შესაბამისად, იმისათვის, რომ გავიგოთ
ერთიანი ორგანიზმი ის უნდა დავშალოთ მის შემადგენელ ელემენტებად, ანუ ატომისტური რედუქციონისტული მიდგომა ერთ მთლიანობას, ანუ ერთიან ორგანიზმს აცალკევებს და ყოფს მის შემადგენელ ელემენტებად, ამ შემადგენელ ელემენტებზე დაკვირვების შედეგად შეისწავლის ზოგადად ახდენს სისტემური მნიშვნელობის, მიდის სისტემური მნიშვნელობის დასკვნებამდე და მეორე ეს არის ჰოლისტური სისტემური მიდგომა, რომელიც უარყოფს ესე ვთქვათ ამ ატომისტურ რედუქციონისტულ მიდგომას, რომელიც ორიენტირებული არის სისტემის ელემენტების შესწავლაზე და ამ ელემენტებზე დაკვირვების შედეგად გარკვეული უფრო ზოგადი დასკვნების გაკეთებას და პირიქით ამბობს, რომ სისტემა, ანუ ეს ერთი მთლიანი, რასაც ელემენტები ურთიერთქმედების შედეგად ქმნიან, არის უფრო მეტი ვიდრე მისი შემადგენელი ელემენტების ჯამი. ესეთ მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ ამ ატომურ ჰოლისტურ სისტემური მიდგომისა, ეს არის ესეთი არგუმენტი, რომელიც ხშირად გამოიყენება სპორტში, მაგალითად ფეხბურთში, როდესაც ამბობენ, რომ ვთქვათ სპორტში ფეხბურთში 11 ფეხბურთელი, ბევრად 11 ფეხბურთელი ქმნის ერთ მთლიანობას, ანუ სისტემას, ამ შემთხვევაში გუნდს, რომელიც ბევრად უფრო მეტია ვიდრე 11 ფეხბურთელი აღებული ცალ-ცალკე. ასე რომ სისტემაში, ანუ გუნდში 11 ელემენტი, 11 ფეხბურთელი ქმნის იმ მოცემულობას, რომელიც იძენს ამ 11 ფეხბურთელის რაღაც დამოუკიდებელი უნარჩვევებისგან დამოუკიდებელ ეფექტებს. ანუ გუნდი ბევრად უფრო მეტი არის ვიდრე ცალ-ცალკე აღებული 11 ფეხბურთელი. დაახლოებით იგივე ლოგიკა არის ჰოლისტური სისტემური მიდგომის შემთხვევაში. ჰოლისტური სისტემური მიდგომა ამტკიცებს, რომ იმისათვის, რომ ჩვენ შევისწავლოთ საერთაშორისო ურთიერთობები, უნდა ფოკუსირდეთ საერთაშორისო სისტემაზე, იმიტომ რომ მხოლოდ სისტემა იძლევა ერთ მთლიან ცურად საერთაშორისო პოლიტიკის. მე მარტივ მაგალითებს მოგიყვანთ თქვენ ორი თეორიის საფუძველზე, იმისათვის რომ დავინახოთ ეს რა განსხვავება არსებობს ამ ჰოლისტურ და ატომისტურ მიდგომებს შორის. ანუ შევთანხმდეთ, რომ ატომისტური მიდგომა სისტემას შეისწავლის მისი შემადგენელი ელემენტების დაკვირვების შედეგად, ანუ ის უყურებს, როგორ ურთიერთქმედებენ სისტემის შემადგენელი ელემენტები და შემდეგ აკეთებს ვთქვათ სისტემური იმპლიკაციების მქონე დასკვნებს. განსხვავებით ამ ატომისტურ რედუქციონისტული მიდგომისგან, ჰოლისტური სისტემური მიდგომა პირიქით ამბობს, რომ პირიქით ორიენტირებული არის სწორედ იმ თვისებების, იმ მახასიათებლების შესწავლაზე, რომელიც შეიძლება სისტემურ მახასიათებლებად განვიხილოთ. ამის ორიენტირებული არის საერთაშორისო სისტემაში არსებულ ინტერაქციებზე. ორი მაგალითი მინდა შემოგთავაზოთ ამ თითოეული მიდგომის სადემონსტრაციოდ. პირველი ეს არის თეორიული მაგალითი. პირველი თეორიული მაგალითი ეს არის თეორია დემოკრატიული მშვიდობის. ჩვენ მქონდა პირველ ლექციაზე ეს, ზოგადად შევეხეთ ამ თეორიას. ეს არის დემოკრატიული მშვიდობის თეორია. თეორიის არსი მდგომარეობს შემდეგში. ის ამბობს, რომ საერთაშორისო სისტემა შედგება სახელმწიფოებისგან, რომლებიც ერთმანეთისგან განსხვავდებიან პოლიტიკური სისტემის ხასიათით. ანუ საერთაშორისო პოლიტიკაში, საერთაშორისო სისტემაში არიან სახელმწიფოები, რომლებიც არიან ერთმანეთისგან განსხვავებული პოლიტიკური სისტემის თავისებურებებით. ანუ არიან დემოკრატიული სახელმწიფოები და არიან არადემოკრატიული სახელმწიფოები. ანუ ამ ლოგიკით, რომ ვთქვათ, ესენი არიან კარგი და ცუდი სახელმწიფოები. დემოკრატიული მშვიდობის თეორიის ლოგიკით, კარგი სახელმწიფოები ესენი არიან დემოკრატიული სახელმწიფოები და ცუდი სახელმწიფოები არიან არადემოკრატიული სახელმწიფოები. რატომ არიან დემოკრატიული სახელმწიფოები კარგი? ეს სწორედ იმიტომ, რომ დემოკრატიული სახელმწიფოები საერთაშორისო პოლიტიკაში ქმნიან მშვიდობის ზონებს, ანუ ისინი ერთმანეთთან არ ომობენ. ეს არის ერთ-ერთი ესეთი გავლენიანი თეორია საერთაშორისო ურთიერთობების, რომელიც განსაკუთრებით პოპულარული ხდება 60-იანი, 70-იანი წლებიდან. თეორიის ინტელექტუალური საფუძვლები მოდის კანტის მარადიული მშვიდობის თეზისიდან, თუმცა ემპირიულად გადამოწმება, ესე ვთქვათ, ამ კანტის დაშვებების დაიწყეს 60-იანი წლებიდან და განსაკუთრებით აქტუალური იყო დემოკრატიული მშვიდობის თეორიის კვლევითი პროგრამა, განსაკუთრებით პოპულარული და აქტუალური იყო 90-იან წლებში. თუმცა თეორიის ლოგიკა არის ის, რომ დემოკრატიული სახელმწიფოები ერთმანეთში არ ომობენ. ანუ დემოკრატიული სახელმწიფოები ქმნიან, იძენენ სისტემური მნიშვნელობის, ხდებიან სისტემური მნიშვნელობის იმპლიკაციების მატარებელნი საერთაშორისო პოლიტიკაში. ეს თეორია, მისი არსით არის რედუქციონისტული თეორია, ანუ ის არის თეორია, რომელიც
საერთაშორისო სისტემაში, საერთაშორისო პოლიტიკაში სტაბილურობის, ანუ მშვიდობის არსებობის თუ არ არსებობის, თუ არ არსებობის პრობლემატიკის განსახილველად უყურებს სისტემის შემადგენელი ელემენტების თავისებურებებს. ანუ ის ამბობს, რომ სისტემის შემადგენელი ელემენტები ამ შემთხვევაში სახელმწიფოები და ამ სახელმწიფოების შიდა პოლიტიკური და ზოგადად პოლიტიკური სისტემის თავისებურებები განაპირობებენ თუ როგორი იქნება სისტემის ხასიათი. ის ამბობს, რომ არადემოკრატიულ სახელმწიფოებს შორის სისტემის თავისებურებები იქნება, რომ ის იქნება მიდრეკილი, მას ექნება მიდრეკილება კონფლიქტისგან, ხოლო დემოკრატიულ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობებში საერთაშორისო სისტემა იქნება ორიენტირებული უფრო მშვიდობიანი თანაარსებობისკენ. ანუ ამ ლოგიკის თანახმად ის მეცნიერები, ვინც დემოკრატიული მშვიდობის თეორიის მეშვეობით ცდილობენ საერთაშორისო პოლიტიკის ახსნას, არიან რედუქციონისტული, ატომისტური მიდგომის მომხრეები, რომლებიც კონკრეტული, ანუ სისტემის შემადგენელი ელემენტების, ანუ სახელმწიფოების მახასიათებლების შესწავლის და ანალიზის საფუძველზე აკეთებენ საერთაშორისო პოლიტიკის ანალიზსა და ახსნას. რაც შეეხება მეორე თეორიას, რომელიც განასახიერებს უკვე საერთაშორისო სისტემისადმი ჰოლისტური თუ სისტემური მიდგომის გარკვეული მაგალითია, ეს არის კლასიკური მაგალითი ამ თეორიის, ეს არის ძალთა ბალანსის თეორია, რომელიც ამბობს, რომ სახელმწიფოთა შორის ინტერაქცია, ანუ ის თუ როგორ არის სისტემაში, საერთაშორისო სისტემაში ძალა, ძლიერება განაწილებული სახელმწიფოებს შორის ახდენს გავლენას სისტემის ხასიათზე. ეს მიდგომა თვისებრივად განსხვავდება პირველი მიდგომისგან, ანუ იმ თეორიისგან, რომელსაც ჩვენ დემოკრატიული მშვიდობის თეორია უწოდეთ, რადგან ის არ უყურებს ცალკეული სახელმწიფოების მახასიათებლებს. მაგალითად, როგორი პოლიტიკური ტიპის ხასიათის სისტემა აქვს სახელმწიფოს, ან როგორია შიდა პოლიტიკური სიტუაცია სახელმწიფოში, არამედ ის უყურებს როგორ არის ძალაუფლება, ძლიერება განაწილებული სახელმწიფოებს შორის საერთაშორისო სისტემის დონეზე. შესაბამისად, ის საერთაშორისო სისტემური პროცესების შესწავლისთვის, ანუ ეს მიდგომა, ძალთა ბალანსის თეორიის მიდგომა, არ ცდილობს ანალიზი მოახდინოს საერთაშორისო სისტემის შემადგენელი ელემენტების თავისებურებებს. ამიტომაც ამ მიდგომას, ეს მიდგომა, თეორია არის უფრო ორიენტირებული სწორედ ამ სისტემური ჰოლისტური მიდგომის, სისტემური ჰოლისტურ მიდგომაზე. მოკლედ, რომ შევაჯამოთ, ეს არის ისეთქო ძირითადი განსხვავება აი ამ ორ მიდგომას შორის. რედუქციონისტული, ატომისტური რედუქციონისტული ხედვის თანახმად საუკეთესო გზა საერთაშორისო პოლიტიკის შესასწავლად, ეს არის გზა, რომელიც ორიენტირებული არის შეისწავლოს შემადგენელი ელემენტების სისტემის ამ ელემენტებზე დაკვირვების შემდეგ გააკეთოს გარკვეული დასკვნები საერთაშორისო პოლიტიკასთან მიმართებაში, ხოლო მეორე მიდგომა, რომელიც არის სისტემური, ჰოლისტური მიდგომა, წარმოგვიდგენს მთლიან სურათს საერთაშორისო სისტემის და ის საერთაშორისო პოლიტიკის ანალიზს ახორციელებს საერთაშორისო სისტემაზე, როგორც ერთმთლიანზე დაკვირვების შედეგად, იმ ინტერაქციების შესწავლის შედეგად, რომელსაც აქვს სისტემური განზომილება საერთაშორისო ურთიერთობებში. დებატები ამ ჰოლისტურ რედუქციონისტულ მიდგომის მომხრეებსა თუ მოწინააღმდეგეებს შორის განსაკუთრებით აქტუალური იყო 70-იანი წლების ბოლოდან და ეს თემატიკა განსაკუთრებით პოპულარული თუ აქტუალური გახადა ასევე ცნობილმა ამერიკელმა მეცნიერმა კენეთ ნილ ვოლცმა, რომლის ერთ-ერთ წიგნზე ჩვენ მქონდა საუბარი წინა პირველ ლექციაზე, ადამიანის სახელმწიფო და ომი თეორიული ანალიზი. ამ წიგნში ვოლცი ძირითადად ყველების დონეების ანალიზის გარშემო არის ფოკუსირებული, თუმცა ის ბუნებრივია ამ ანალიზის დონეების შემოთავაზებით და ამ სხვადასხვა ფაქტორების თუ ცვლადების სხვადასხვა ანალიზის დონეებზე მოთავსებით, ის ვთქვათ, გარკვეულ ნიადაგს ამზადებს იმისათვის, რომ ვთქვათ, შექმნას წინაპირობა ამ ატომისტურ, რედუქციონისტულსა და ჰოლისტურ სისტემურ მიდგომებს შორის ინტელექტუალური კამათის დასაწყება და ის ამას აკეთებს კიდეც, ოღონდ ამას აკეთებს 20 წლის შემდეგ, 1979 წელს, მის წიგნში საერთაშორისო პოლიტიკის თეორია, რომელიც პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ საერთაშორისო ურთიერთობებში პოლიტიკური რეალიზმის ერთ-ერთი მიმართულების, ეგრეთ წოდებული სტრუქტურული რეალიზმის, ანუ ნეორეალიზმის ერთ-ერთ
clasicul nașomba, dar cu atât de dat că neorealismul, structurul realismului, ziua ta de principe, bis, ce am ocali cu bachte, bis, torot, ai am țigniși, atas ha, samus, bis, hamecels, camut semul, am țigniși. Da, e tim, se tip atara, ce an artira, ați mai brazat, mi dat, când e cu una drăba, gau, mahilo, s-a nam gadalot, mundul nu s-a pitxem, s-a atașul sistemul stabilul, basada, sistemul structura, sunt dacă aș fi obit, mi-e rogoș githare, tu când am avut periul, ce atas ha, samus, bis, hamecels, nu neba, hedlibul, țigni, anarhiul, s-a zugadoi, წესრიგ საკითხი მსოფლიო პოლიტიკაში, ეს არის წიგნი, რომელიც საერთაშორისო ურთიერთობების საკითხებზე და ბრიტანული სკოლის პოზიციებს თავაზობს. წიგნი არის ფილოსოფიური, ტრადიციული, ისტორიული მიდგომის ფარგლებში შესრულებული, ანუ ის არის უფრო მეტად ტრადიციული მეთოდოლოგიით დაწერილი წიგნი, ვიდრე თქვა ბიჰევიორალისტური მეცნიერებების გავლენის შედეგად მიღებული ინტელექტუალური პროდუქტი. Zustat igive perioadă, atât s-a samutat hamecas, ichneba Kenneth Waltz-is țigni, s-a arătășurit să politicii teorie, s-a americii și arătășurit să te-ai domnul, bolom de aris orientire bulie, mecnire bis logica, s-a arătășurit să politica și, dar princip și aris erceti pirvelis, seriozul instelul barom, s-a arătășurit să politicis, s-a arătășurit să politicis, falsificire badi teoria ganavitaros. Hedley Bullis Cignes, anarhiul საზოგადოება და Kenneth Waltz-ის Cignes, საერთაშორისო პოლიტიკის თეორია, შორის არსებული, ამ წიგნებს შორის არსებული განსხვავება, ძალიან კარგად აჩვენებს თუ რამდენად განსხვავებული გავლენა იქონია ბიჰევიორალიზმა ამერიკულ სამეცნიერო საზოგადოებაზე და ბრიტანულ სამეცნიერო საზოგადოებაში. მაშინ როდესაც Waltz-ის წიგნი არის კლასიკური მაგალითი მეცნიერულ ლოგიკაზე ორიენტირებული ინტელექტუალური პროდუქტისა და რაღაცნაირად საერთაშორისო პოლიტიკისადმი მეცნიერული მიდგომების განვითარების ცდელობისა, Hedley Bullis წიგნი არის გარკვეულწილად ძალიან ბევრ მსგავსებას და საერთოს ამჟღავნებს Hans Morgenthau-ს წიგნთან ბრძოლა ძალაუფლებისთვის, რომელიც ასევე ტრადიციული ჟანრის ინტელექტუალურ პროდუქტად შეიძლება ჩაითვალოს. Momdeno საკითხი, razet me minda rog esaugrot, es aris საკითხი, რომელიც ეხება საერთაშორისო სისტემის სტრუქტურას და საერთაშორისო სისტემაში სისტემის სტაბილურობის საკითხს.